თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. მარკეტში ჩემს წინ ორი შუახნის ქალბატონის დიალოგი. ირინას გოგოს ამ პეტრე პავლოვაზე ისეთი ლამაზი ხატი გაუგზავნე ფეისბუქში და პასუხიც კი არ გამცა, არადა დამსინა. ძალიან ცუდი თაობა მოდის, უყურადღებო და უზრდელი, უპასუხა მეორე ქალბატონმა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიგლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში, FM 107.9. გამარჯობა. რაღა დაგიმალოთ და მეც ირინას გოგოსავით ვიქცევი მუდამ დღე. გარდა იმისა, რომ ათასობით ადამიანზე პასუხისგაცემა უბრალოდ წარმოუდგენელია, ცოტა უზრდელობათაც მიმაჩნია ყველა დღესასწაულზე, ცოტა მაინც იყოს გიფებით, მოძრავი ფოტოებით და ბჭვიალა ვიდეოებით თავდასხმა. ადრე სოციალურ ქსელში დიდი სააღდგომო პასკაზე კვერცხებსა თუ ჯეჯილზე მომთაგავდნენ. ახლა თითქმის ყველაფერზე რეაგირებენ, დაწყებული საერო სასულიერო დღესასწაულებით, დამთავრებული პროფესიული დღესასწაულებითა და წინაპართა ძვლების ამბებით. სოციალურ ქსელში კიდევ ერთი უცნაურობაც გადავაწყდი. ადამიანები რაღაც წერილებს მწერენ და მთხოვენ მეც იგივე ვქნა, რადგან არ შეიძლება ჯაჭვი გააწყდეს. აი მაგალითად, ერთი მეგობარი მომივიდა შორიდან და სჭირდებოდა სადმე დარჩეს. ხოდა მე ვთავაზობ სახს, მისი სახელია იესო. თუ გულით გჯერა ეს ტექსტი, დააკოპირე და გაუგზავნე 20 მეგობარს. გამომიგზავნე მეც და ზუსტად 3 წუთში რაღაც გაგიხარდება. გთხოვ გაუზიარო ყველას და ნახე რა მოხდება. მალე იქნები იმ ადამიანთან, ვინც გიყვარს, მაგრამ თუ ამ ჯაჭვს გაწყვეტ, ბედნიერებას დაკარგავ. აი ასეთი სიბზნე მომდის. მე როგორც განათლებული ადამიანი ცხადია, მსგავს რამებს არ ვიჯერებ. მეტიც, ვიფიქრე წავშლი მეგობრებიდან, ვინც ამ სისრულეს მიგზავნის თქო, მაგრამ გადავიფიქრე, გაგიგვირდებათ და უნდა წამეშალა სამეგობროს თითქმის ნახევარზე მეტი და ბოლოში მივხვდი, მარტო დავრჩებოდი ფეისბუქში. გამახსენდა, რომ ადრე მსგავს რამეებს თაბახის ფურცლებზე წერდით და ისე ვავრცელებდით სამეგობროში თუ სამეზობლოში. ანუ ჩვენ კი არ გავიზარდეთ განათლება განვითარებას გულისხმობ, უბრალოდ ტექნოლოგიები შეიცვალა. ადრე ისიც გჯეროდა, ახლაც იგივე სი გჯერა. არანაირი პროგრესი, ჩვეულებრივი სტაგნაცია გვაქვს. ახლა ვფიქრობ, ვინ იყო ის პირველი, ვინც ეს ტექსტი მოიგონა, ვინ აკრიბა პირველი სიტყვები, ვინ დაალაგა ასე. ვინც არ უნდა იყოს, ის ზუსტად ვიცი ახლა, მას თავისი რელიგია ექნება და უამრავი მიმდევარიც ეყოლება და კიდევ. ეგ და ზოდიაქოსი რომ ჯერა, ერთი სასტავი მგონია. ზოდიაქოსი რომ ჯერათ, კიდევ იმათ არაუშავთ. მათი გადარჩენა შეიძლება, განსაკუთრებით იოლათ აქვს საქმე იმათ, ვინც ამბობს, რომ იცი, რაღაცეები ემთხვევა, თუმცა ამჯერა. მაგრამ იმათ რა ეშველებათ ჯაჭვის გაწყვეტის რომ ეშინიათ და ისტერიულად აკოპირებენ რაღაც ტექსტებს, რომელშიც ასევე მოცემულობის თანახმად ისევ მათ უბრუნდებათ და ესენიც კიდევ განაგრძობენ ამ როტაციას. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.